ეს არის ამერიკული ეს ვასწავლო და ვასწავლეთ კიდევ ჩვენ მეზობელ ქვეყნებს ჩვენ უკვე ერთ წელს გამოცდილი ვარ ეს საერთოდ ძალიან საშიში მოვნებელია მას შეუძლია პოტენციალურად დაანაბრო თუ არ ჩატარდა შესაძლოა ხდება მოსახლეობასთან შეხვედრა 4-ვე მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ ერთეულში ხდება შეხვედრა ხდება განხილვა ბრძოლის მეთოდები ფაროსანთა ბრძოლასთან დაკავშირებით სხვადასხვა ხერხები და ყველა ერთად მობილიზაციას ვაკეთებთ მათთან ბრძოლის პრაქტიკას ბოლოსთან დაკავშირებით